რასაც როგორც ვიცი ყველანზე აკმაყოფილი დარჩნენ და ფარმაკოლოგია და ამავე დროს იმათ უკიდურესად ძვირია და აქ შეცდომა European Society and it from ეს ორი დღე მართლაც ნაყოფიერი იქნა შედარება უკვე შემდგომ It also by my young Dr. Jacob Katz, who is the chief of the who is a chief of the anesthesia therapist. Patientes usaptkhoba highly depends on your support and your help. And for patients in groups in ASA or volatile anesthetics, better than DIVA. So, congratulations to the European Society. I would like to welcome you, of course, from Tbilisi. In my country, several surveys have been patients' life during you. And they believe we are maybe nurses or technicians. ევრო საერთაშორისო კონგრესი ანესთეზიოლოგია და კრიტიკული მედიცინაში, რომელიც დღეს იმართება, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა საქართველოში კლინიკური მედიცინის განვითარებაში. მას აქვს წამყვანი მნიშვნელობა ისეთი მნიშვნელოვანი დარგის, როგორც არის ანესთეზია კრიტიკული მედიცინა, თანამედროვე მიღწევების, თანამედროვე ტექნოლოგიების გაზიარების და ასევე გამოცდილების გაზიარების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონგრესზე ჩამოსულებიან ამ დარგის წამყვანი სპეციალისტები და ჩამოსულია ევროპის ანესთეზიოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი. მე ვფიქრობ, რომ ეს ორი დღე ძალიან ნაყოფიერი იქნება და მნიშვნელოვან გავლენას იქონიებს ამ უმნიშვნელოვანესი დარგების განვითარებას. ეს კონგრესი, ისევე სხვა აქტივობები ჩვენი საზოგადოების ემსახურება, ჩვენ სპეციალობაში ხარისხის გაუმჯობესებას, პაციენტების უსაფრთხოების დონის გაზრდას, ჩვენი სპეციალისტებისთვის თეორიული ცოდნის და პრაქტიკული უნარების შეძენას.